Orşabat, 24 saat. Sicili Puglia, Daito! Dikabrio ise gasupda, izbergoa ronda inaka çizizgan tklebi daguara. Minion, izone mi haio. Yes, gama jara ine, ine, ine. Idi ha, laiki da modi har maiki, gai, get, oh. Proyekçi monatide obis msurvelebma dareket nomes. Ხუთი ცხრა რვა, 585, 585. Სარეულს მამა გარდაიცვალა და მხოლოდ შავი კერძები გვაქვს. ხიზილალა მოგართვა თუ დამწვარი ბატონო. შოუ, სადაც შეგიძლია თქვენი იუმორი, ფულად აქცია. სოციალური ცელისტია. ნახეთ ორშაბათს, საღამოს აქცია. სიცილი ფული. ბოდიში არ გისმენდით რა მე იკითხე თუ რა.